ქვენის დღეების დასკვნით ღონისძიებას მასპინძლობს ზოგ დიდი ბოტანიკურ ბაღში მოწყობილია სხვადასხვა სივრცე, სადაც მიმდინარეობს ღვინის დეგუსტაცია, გამოფენა, გაყიდვა. დღის ბოლოს გრანდიოზული კონცერტი გაიმართება. დეტალები თეონა კვარაცხელია გვიერთდება პირდაპირ ეთერში. سول صوت درر چپا گالا کنسرت است از قبام در رمل سات زوست در واساده زود دیس بود آنی کوی باقی اوماس پینز لپس ام تو تبشی سینا زم رپتی تبس گادیان موسیقی سپی اخوس سینا سیکا و بن داوی تبگانی زده تاویس بندیس آرم مدگل لبی سر دیسی نید غواندل کنسرت گا آپار مبن موسیقی آورد رام دنیم تو تیسی نک رپتی تیا گایر ایتالیال ما ممکرال ما ممکرال ما رملیت اثرات خاطر واساده از قبام تاویس تنابیلی هیت ابیت مقر ლაპის წინაშე პარალელურად კი გრძელდება ღვინის დღეების გრანდიოზული ღონისძიება. აქ მასულ სტუმრებს შეუძლია დააგემოვნონ ქართული ღვინო, კიდევ ერთხელ გაეცნონ მის მრავალსაუკუნოვან ისტორიას, ასევე მოიცმინონ პროფესიონალებისგან, ასე ვთქვათ, ქართული ღვინის დაყენების ტექნოლოგიები, ასევე მიმდინარეობს სხვადასხვა აქტივობები, რომელშიც ჩართვა შეუძლია აქ მასულ სტუმრებს. გეტყვით, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი არის 23 მუნიციპალიტეტი, რომელსაც დღეს მასპინძლობს ზუგდიდი და ის ზუსტად 800-ზე ოფიციალურად დაიხურება. იმყოფებით იმ ადგილას, სწორედ სადაც პირველად დაიწურა ევროპული წესით ქართული ტრადიციული ღვინო, რომელსაც 8000-წლიანი უწყვეტი ტრადიცია აქვს. შესაბამისად, ჩვენი გალა კონცერტი ძალიან ევროპულია და ჩვენთან ერთად იმყოფება ასევე ღვინისადმი განსაკუთრებული ემოციით დამახასიათებელი ქვეყნიდან, იტალიიდან მომღერალი კიარა ჩიველო. გელოდებით იმისთვის, რომ არაჩვეულებრივად გავატაროთ დღევანდელი საღამო. Very happy. ბედნიერი ვარ, რომ საქართველოში ჩამოვედი. აქ პირველად ვარ. საქართველოში იტალიის მსგავსი კლიმატი და ატმოსფეროა. ქართველები ძალიან თბილად დამხვდნენ მეც და ჩემს მეგობრებსაც. ჩემთვის პატივია და მოხარული ვარ, რომ შემიძლია აღვნიშნო ღვინის დღეები. როგორც იცით, იტალიაში ძალიან უყვართ ღვინო და ბედნიერი ვარ, რომ შემიძლია აქ ქართული ღვინო დავაგემოვნო. ზუგდიდში პირველად ვარ, ნახე ბათუმიც და როგორც მოგზაურობის მოყვარული, აუცილებლად ვესტუმრები თბილისსაც. როგორც უკვე გითხარით, ღვინის დღეებს დღეს ოფიციალურად დაიხურება ზუგდიდში. აქ გალა კონცერტზე ელოდებიან ყველა სტუმარს იმისთვის, რომ ერთად აღვნიშნოთ შემოდგომის ყველაზე მასშტაბური ღონისძიება.